საღამოშვიდობის 16 დეკემბერს BMG TV-ზე საქმის კურსის ეთერში ვაჯამებთ ამბებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მე ანა ლაპიაშვილი ვარ და სამუშაო დღის ბოლოს მნიშვნელოვან საქმიან ამბებზე გიყვებით BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. იანვარ-ნოემბრის საარსებო მინიმუმი სამსახურის სტატისტიკით ქვეყანაში საარსებო მინიმუმი თვეში $100-ზე ნაკლებია, 255 ლარს შეადგენს. საქსტატის მონაცემებით ერთი წლის განმავლობაში საარსებო მინიმუმი 23 ლარით, ანუ 10%-ით არის გაზრდილი. საქსტატის მესამე კვარტალის მონაცემებით დასაქმებულთა საშუალო ხელფასი 2271 ლარია. ეს წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით 214 ლარი და 90 თეთრით, ანუ 10.4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საშემოსავლო გადასახადის გამოკლებით ხელზე ასახების საშუალო ხელფასი 1817 ლარი გამოდის. ნუმბეუს განახლებული მონაცემებით საქართველოში ერთი ოჯახის ყოველთვიური საშუალო ხარჯი მეზობელ ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ყველაზე დაბალია. საქართველოზე იაფი ცხოვრება მხოლოდ აზერბაიჯანშია. საქართველოს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს ჩამორთმეული მართვის მოწმობების ამნისტიის კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც ამნისტია შეეხება მას, ვისაც მართვის მოწმობა ალკოჰოლური თრობის საფუძველზე აქვს მათ შორის შეჩერებული. საქართველოს პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტით სუსის აკადემიას უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების სტატუსი მიენიჭება და სამაგისტრო დიპლომების გაცემა შეეძლება. ეკონომიკის 6%-იანი ზრდა და რეფინანსირების განაკვეთის 50 საბაზისო პუნქტით შემცირება. კალტენ-ტაგარტმა 2026 წლის ეკონომიკური პროგნოზები განაახლა. საინვესტიციო ბანკის პროგნოზით მომავალ წელს საქართველოს ეკონომიკა გაიზრდება 6%-ით, რასაც ხელს შეუწყობს სოლიდური სავალუტო შემოდინებების გაგრძელება, განსაკუთრებით ტურიზმიდან, რომლის შემოსავალი $4,900 მილიონი იქნება. ასევე ლარის სტაბილურობა და ინფლაციის ტემპის შენელება არის კალტენ-ტაგარტის პროგნოზში მითითებული, რაც სამომხმარებლო და საინვესტიციო განწყობებზე პოზიტიურად აისახება, როგორც საინვესტიციო ბანკი წერს და რომელიც მათივე შეფასებით ძირითად რისკებად პოლიტიკურ და გეოპოლიტიკურ გაურკვევლობებს მიუთითებს. ორგანიზაციის პროგნოზით მომავალ წელს ინფლაციის კლების ფონზე გაგრძელდება მონეტარული პოლიტიკის შერბილება და მოსალოდნელი არის, რომ განაკვეთი კიდევ 50 საბაზისო პუნქტით 7.5%-მდე შემცირდეს. კალტენ-ტაგარტის საბაზისო სცენარში ლარი 2026 წელს ზოგადად სტაბილური იქნება და საშუალოდ $1 გაცვლითი კურსი 2 ლარს და 70 თეთრის ფარგლებში დაიკავებს პოზიციებს, ევროსთან მიმართებით კი 3 ლარი და 13 თეთრის მიდამოებშია პროგნოზი, რასაც რამდენიმე დაშვება განაპირობებს, მათ შორის სავალუტო შემოდინებების გაგრძელება, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-ზე დაბალ დონეზე და გლობალურად სუსტი დოლარი. 2025 წელთან შედარებით ეროვნული ბანკის მიერ სავალუტო რეზერვების დაგროვების შედარებით ზომიერმა ტემპმა შესაძლოა ლარის კურსის გამყარების დინამიკაზე გავლენა იქონიოს, აღნიშნავს საინვესტიციო ბანკი კალტენ-ტაგარტი. მესამე კვარტალში საშუალო ხელფასი წლიურად 10.4%-ით გაიზარდა. მესამე კვარტალის მდგომარეობით საშუალო ხელფასის სტატისტიკა, რომლის მაჩვენებლებით საქსტატმა განაახლა, ქვეყანაში ამ დროის განმავლობაში დასაქმებულთა საშუალო თვიური ანაზღაურება 2271 ლარი იყო. საშემოსავლო გადასახადის გამოკლებით კი მესამე კვარტალში მისი ოდენობა 1817 ლარს უტოლდებოდა. რაც შეეხება სექტორებს, განათლების სექტორი კვლავ ერთ-ერთი ყველაზე დაბალ ანაზღაურებადი სექტორია, სადაც ამ წლის მესამე კვარტალის მდგომარეობით საშუალო ხელფასი თვეში 1367 ლარია, რაც საშემოსავლო გადასახადის გამოკლებით 1094 ლარს შეადგენს. განათლების სექტორზე უფრო დაბალი ანაზღაურებები მხოლოდ სხვა სახის მომსახურების სექტორშია, სადაც ანაზღაურება თვეში 1290 ლარის ტოლია. ხელზე ასახები ხელფასი კი 1022 ლარი. ყველაზე მაღალი საშუალო ანაზღაურებები უკვე რამდენიმე წელია ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორშია, რაც IT სექტორსაც აერთიანებს. ამ სფეროში საშუალო ანაზღაურება 4213 ლარს შეადგენს. ეს ხელზე ასახების 3370 ლარის ტოლია. მეორე პოზიციაზე მშენებლობის სექტორია 3683 ლარის ოდენობით. მესამე პოზიცია საფინანსო სექტორი იკავებს 3526 ლარის ოდენობით და ხელზე ასახები თანხა ამ შემთხვევაში 2821 ლარია. საქსტატის ანგარიშით მესამე კვარტალში ქალების საშუალო ხელფასი 1797 ლარი და 40 თეთრი იყო, კაცების 2700
738 ლარი და 10 თეთრი, ხელფასების წლიურმა ზრდამ ქალებში 146 ლარი და 80 თეთრი შეადგინა, ნუ დაახლოებით 8.9%-ით მატება არის და კაცებში 287 ლარი და 10 თეთრი. ამ შემთხვევაში ზრდა 11.7%-ია წლიურ ჭრილში. საქმიანობის სახეების მიხედვით კაცების ხელფასი ყველა სექტორში ქალების ხელფასს აღემატება. რეგიონების მიხედვით ყველაზე მაღალი საშუალო ხელფასი დედაქალაქშია 2603 ლარი, ყველაზე დაბალი რაჭა-ლეჩხუმში და ქვემო სვანეთში 1190 ლარის ოდენობით. იანვარ-ნოემბრის საარსებო მინიმუმს რაც შეეხება საქსტატის მონაცემებით საარსებო მინიმუმი თვეში $100-ზე ნაკლებია და 255 ლარი, ანუ დაახლოებით 94 დოლარი. ბოლო 1 წლის განმავლობაში საარსებო მინიმუმი 23 ლარით, ანუ 10%-ით არის გაზრდილი. საქსტატი ამ დროისათვის ორი ტიპის საარსებო მინიმუმს აქვეყნებს. ეს არის საშუალო მცხოვრებლის საარსებო მინიმუმი, რაც მეთოდოლოგიის მიხედვით 255 ლარია და მეორე არის შრომისუნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი, ეს 288 ლარია. ეს მაჩვენებელი წლიურად ასევე 10%-ით, ანუ 26 ლარით არის გაზრდილი. საარსებო მინიმუმში არ შედის საცხოვრებლის ღირებულება, კომუნალური ტარიფების ღირებულება, ტრანსპორტის ღირებულება და სხვა ბევრი ხარჯი, რომლის გაღებაც ყველა ადამიანს უწევს. დღეს არსებული სისტემა მხოლოდ და მხოლოდ საკვების ღირებულებას ეფუძნება. ამაში არ შედის მათ შორის ზამთრის სეზონზე გათბობის ხარჯები. საკვები რაციონი, რომლის მიხედვითაც შრომისუნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი გამოიანგარიშება, დღეში არის 2300 კილოკალორია. ნუბეს განახლებული მონაცემებით საქართველოში ერთი ოჯახის საშუალო ყოველთვიური ხარჯი მეზობელ ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ყველაზე დაბალია. ონლაინ ბაზა ნუბეუს მონაცემებით საქართველოში 4 სულიანი ოჯახის სავარაუდო ყოველთვიური ხარჯი ქირის გარეშე 2098 დოლარია, ერთ ადამიანზე კი 570 დოლარი და 50 ცენტი. საქართველოში ცხოვრების ღირებულება საშუალოდ 51.8%-ით დაბალია ვიდრე შტატებში. ასევე შეერთებულ შტატებთან შედარებით საქართველოში ქირა საშუალოდ 79%-ით უფრო ნაკლებია. რაც შეეხება რეგიონის ქვეყნებს, სომხეთში 4 სულიანი ოჯახის სავარაუდო ყოველთვიური ხარჯი ქირის გარეშე 2572 დოლარია და ერთ ადამიანზე 708 დოლარს უტოლდება. სომხეთში ცხოვრების ღირებულება საშუალოდ 23.8%-ით მეტია ვიდრე საქართველოში. ასევე საქართველოსთან შედარებით ქირის გადასახადი საშუალოდ 20.1%-ით უფრო მეტია. აზერბაიჯანში 4 სულიანი ოჯახის სავარაუდო ყოველთვიური ხარჯი ქირის გარეშე 1928 დოლარს უტოლდება და ერთ ადამიანზე 525 დოლარია. აზერბაიჯანში ცხოვრების ღირებულება საშუალოდ 7.2%-ით დაბალია ვიდრე საქართველოში. ქირა აზერბაიჯანში საქართველოსთან შედარებით 24.1%-ით უფრო დაბალია საშუალოდ. რუსეთში 4 სულიანი ოჯახის სავარაუდო ყოველთვიური ხარჯი ქირის გარეშე 2194 დოლარს უტოლდება და ერთ ადამიანზე 608 დოლარია. საქართველოსთან შედარებით რუსეთში ცხოვრების ღირებულება საშუალოდ 8.8%-ით მეტია, ხოლო ქირა საქართველოსთან შედარებით 4.8%-ით ნაკლები. თურქეთში 4 სულიანი ოჯახის სავარაუდო ყოველთვიური ხარჯი ქირის გარეშე 2367 დოლარს, ხოლო ერთ ადამიანზე 627 დოლარს შეადგენს. ქვეყანაში ცხოვრების ღირებულება საშუალოდ 17.7%-ით მეტია ვიდრე საქართველოში. თურქეთში ქირა საქართველოსთან შედარებით 6.7%-ით უფრო მაღალია. სადაზღვო სასტუმრო თუ საწარმოო სექტორს საოპერაციო ხარჯი გაუძვირდა. ამან კომპანიებს მოგება შეუმცირა. კომპანიები აღნიშნავენ, რომ ყოველდღიური ოპერაციების განხორციელება მათ უფრო ძვირი უჯდებათ. ხარჯების ზრდა კი დაკავშირებული არის კადრებთან, ტექნოლოგიებთან თუ ადმინისტრირების საკითხებთან, რაც ბიზნეს ოპერირებას უძვირებს. რამ განაპირობა ბიზნესის დანახარჯების ზრდა და როგორ უმკლავდება კერძო სექტორი ამ მზარდ ხარჯს? ეკა გაზდელიანის სიუჟეტში გიყვებით. ძალიან დიდი ფაქტორია ხელფასები საერთოდ ჩვენ დარგში. იმიტომ რომ ეხლა მცხოვრებლების დიდი დენადობა, ხელფასების გაზდას ითხოვს ეს ხალხი. ბიზნესის წარმომადგენელთა ნაწილი ჩივის, რომ საოპერაციო ხარჯები გაიზარდა, განსაკუთრებით კი ადმინისტრაციული დანახარჯები და შრომის ანაზღაურება. როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, ბაზარზე ერთი მხრივ კვალიფიციური კადრების მოძიება ჭირს, მეორე მხრივ კი ამავე კადრების შენარჩუნება, რისთვისაც კომპანიებს ხშირ შემთხვევაში ხელფასების გაზრდა უწევთ. ამ გამოწვევას კი კერძო სექტორი საკადრო ოპტიმიზაციით ან პროდუქციაზე ფასების ზრდით პასუხობს. ყველა ვარიანტში ხარჯების ოპტიმიზაცია ამით იწყება, ანუ იმიტომ რომ შეიძლება ეს მატება, ამიტომ ხელფასება და აკომპენსიროს სხვა რომელიმე ხარჯი. არ მოუწიოს ფასის გაზრდა, პირველ რიგში ამით იწყება.
ნუ შემდეგ უკვე როდესაც მდგრადება დათვლილია და უკვე რაოდენობასთან შესაბამისობაში ჩვენ ფანს ვთით, ესეც არ არის ჩვეულებრივი ნორმალური პროცესია და ბიზნესი ამას ისედაც უნდა აკონტროლოს, იმიტომ გარემო იცვლება, ფასები იცვლება, იქიდან გამომდინარე რომ დეფიციტია პროფესიული კადრები, ძალაუფლება მათ ხელს არის და ისინი ითხოვენ უკვე გაზრდილ ხელფასებს, სხვა შემთხვევაში სხვა ალტერნატივები აქვს, ანუ ამ ქვეყანას დატოვებს. საოპერაციო ხარჯები გაეზარდა სადაზღვევო ინდუსტრიასაც. სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ხელფასის ზრდა უსწრებს თავად ინდუსტრიის ზრდასაც კი. ამიტომ სექტორი ცდილობს ინოვაციური გადაწყვეტილებები მოძებნოს ამ გამოწვევასთან გასამკლავებლად. საოპერაციო ხარჯების ზრდაზე საუბრობენ ჰორეკა სექტორშიც, თუმცა მაღალი კონკურენციის გამო კომპანიები ფასებს ვერ ზრდიან და მოგების მარჟას იმცირებენ. ჩვენ ადგილზე გაგვიძვირდა პროდუქტები, რომლისგანაც ვქნით ამ საბოლოო ტურისტულ პროდუქტს. ამასთან ერთად ის გუნდი, რომელიც ჩვენთან მუშაობს, მათი ხელფასები წყობს ყიდულუნარიანობას კარგავს, ანუ ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ მათ ხელფასებსაც მოუმატოთ. და შესაბამისად რა ხდება? ანუ პროდუქტის ფასი გაგეზარდა, ხელფასები უნდა გაზარდო, მაგრამ საბოლოო პროდუქტის ფასს ვერ ზრდი, იმიტომ რომ ვერ იქნები კონკურენტული ბაზარზე. და უკვე ბიზნესის ამონაგები გამოდის ძალიან პატარა მარჟა. საავტო კომპანიების ჯამური მოგება ალბათ შემცირებული იქნება, როგორც ამ პორტალში იყო შემცირებული, ეს იმ ფონზე რომ ზრდა იყო შემოსავლებში, ეს ნიშნავს იმას, რომ კომპანიებს ოპერაციების განხორციელება, ყოველდღიური ოპერაციების განხორციელება უფრო ძველი უჯდებათ. ეს იქნება დაკავშირებული კადრებთან, დაკავშირებული ტექნოლოგიებთან თუ დაკავშირებული ნებისმიერ სხვა საოპერაციო დანახარჯებთან, კომპანიის ადმინისტრების დანახარჯები უფრო ძველი უჯდებათ. შესაბამისად, ეს აისახება შედეგებზეც, აქცენტის გამოქვეყნებული მონაცემებითაც კი საშუალო ხელფასი საქართველოში გაიზარდა. თუ გაიზარდა საშუალო ხელფასი საქართველოში ბოლო 2 წელიწადში გარკვეული მოცულობით და საზღვაო ინდუსტრიის ზრდა არ იყო ამ მოცულობით, ავტომატურად ეს ნიშნავს, რომ ხელფასების ზრდა წინ უსწრებს კომპანიების ჯამოხსებას. თუმცა მიუხედავად ამისა, ნამდვილად ვერ დავიკვეხნით საზღვაო ინდუსტრიები იმას, რომ ჩვენი თუნდაც სახელფასზე განაკვეთები არის იმ დონეზე, რომ დავუშვათ ჩვენ როგორც და შეიძლება მიგვაჩნდეს, რომ ტემპი მაინც ჩამორჩენილია, თუმცა ეს ნიშნავს იმას, რომ ერთი მხრივ ტემპი ჩამორჩება, მაგრამ მეორე კუთხით საერთო ზრდის ტემპიც არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ამ კუთხით უფრო მოქნილები ვიყოთ. ფინანსთა სამინისტრო ამბობს, რომ ხელფასები უფრო სწრაფად იზრდება ვიდრე ნომინალური ეკონომიკა. ნომინალური ეკონომიკური ზრდა ეს არის ინფლაციას დამატებული რეალური ეკონომიკური ზრდა. თუ კი ეკონომიკა 7.7%-ით იზრდება, ამას ინფლაციის მაჩვენებელი ემატება და საბოლოო ჯამში ნომინალური ეკონომიკა დაახლოებით 11-12%-ის ფარგლებშია. თუმცა ეკონომისტების განმარტებით ეს ეტაპი სრულდება და ხელფასების ზრდის ტემპი შენელებულია. აქ წუწუნი სინამდვილეში არის შემცირებულ შემოსავლებს. მას შემოსავლები რო ეზდებოდეს ისე როგორც ეზდებოდა 24-ში და 23-ში ბიზნესი არსებული ხელფასების დით მაყოფილი იქნებოდა, არის წუწუნები. მაგრამ აღარ იზრდება შემოსავლები და შესაბამისად ის დილემურ სიტუაციაშია. დღეს გადაწყვიტა მან რომ ახლები არ დაასაქმოს, ძველებს ცოტათი გაუზარდოს ხელფასი, ზოგმა გაუშვას, მაგრამ გაჩვევას არ ჩქარობს. თუ სიტუაცია დამძიმდა, მე ამ პროგნოზსაც გავაკეთებდი, რომ გაისაც შეიძლება სიტუაცია დამძიმდეს. როცა ზრდა კიდევ უფრო შენელდეს, შესაბამისად ბიზნეს ან მოუციოს ვერ გაზდა ხელფასების და შესაბამისად მიიღოს უკმაყოფილო თანამშრომლები, ან გადაწყვიტოს, რომ მას ურჩევნია უკმაყოფილ თანამშრომელზე მეტად, ის გაუშვას სახში. საქსტატის მონაცემებით 2025 წლის მესამე კვარტალში ბიზნეს სექტორში დაქირავებით დასაქმებულთა ხელფასი 10.9%-ით, თითქმის 221 ლარით გაიზარდა და 2421 ლარი შეადგინა. 10.3%-ით გაზრდილია არასამეწარმეო და საფინანსო სექტორში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასიც და მან 2009 ლარი შეადგინა. საერთაშორისო მნიშვნელობის მაგისტრალზე გზის პირა ზოლში საქმიანობის რეგულაცია მკაცრდება. განიხილება კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც ასეთ გზებზე გზის ღერძიდან ორივე მხარეს 200 მეტრის რადიუსში საქმიანობისათვის წინასწარი შეთანხმება იქნება საჭირო. ამ დროისთვის ეს შეზღუდვა 100 მეტრიან რადიუსში მოქმედებს. კანონპროექტის ავტორები მიუთითებენ, რომ 100 მეტრიანი ზოლის ფარგლებს გარეთ გზის მფლობელებთან შეთანხმების ვალდებლობას კანონი არ აწესებს და ხშირია უნებართვო მშენებლობები, რეკლამების განთავსება და სხვა სახის საქმიანობა. კონკრეტული დეტალები მთავრობის დადგენილებით უნდა გაიწეროს. კანონს უკმოქმედების ვადა არ იქნება.
საერთაშორისო მნიშვნელობის საავტომობილო გზებზე გზისპირა ზონის არეალი განისაზღვრება 200 მეტრით გზის ღერძიდან ორივე მხარეს. შესაბამისად, იმ ტერიტორიაზე, რომელიც მოექცევა აღნიშნულ ზონაში, ნებისმიერი სახის საქმიანობა დასაშვები იქნება მხოლოდ გზის მფლობელთან წინასწარი შეთანხმების საფუძველზე. საქართველოს მთავრობის დადგენილებით კი განისაზღვრება კონკრეტულად რომელი საავტომობილო გზების მონაკვეთებისთვის იმოქმედებს აღნიშნული ნორმა. აგრეთვე რა ტიპის საქმიანობაზე გავრცელდება შეთანხმების მოთხოვნა. ეს მექანიზმი არსებითად მნიშვნელოვანია, რადგან ყველა გზა ერთნაირი დატვირთვის მნიშვნელობისა და საფრთხის მატარებელი არ არის. შესაბამისად, დიფერენციული მიდგომა უზრუნველყოფს უფრო მოქნილ, ეფექტიან და მიზნობრივ მართვას. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შესატანით ცვლილებებით 2026 წლიდან ის პირები, ვისაც მართვის მოწმობა სხვადასხვა დარღვევების გამო ჩამოერთვათ, საფასურის სანაცვლოდ მის ვადაზე ადრე აღდგენას ვეღარ შეძლებენ. ცვლილებების მიხედვით ამნისტია 2025 წლის 10 დეკემბრამდე ჩამორთმეულ მართვის მოწმობებზე ცხადდება და ყველა პირს, გარდა ნარკოტიკული საშუალების მოხმარების გამო ჩამორთმევისა, ვისაც ის ჩამორთმეული ჰქონდა, მართვის მოწმობა 1 იანვრიდან აღუდგება. იმ პირებმა, ვისაც მართვის მოწმობა ნარკოტიკული საშუალების მოხმარების გამო დაკარგეს, 2026 წლის 1 თებერვლამდე უნდა წარადგინონ სამედიცინო ცნობა ნარკოლოგიური შემოწმების გავლის შესახებ და მის საფუძველზე მართვის მოწმობას აღიდგენენ. სულ არსებული მდგომარეობით სხვადასხვა მიზეზით მართვის უფლება 35445 ადამიანს აქვს ჩამორთმეული. აქედან 35004 ნარკოტიკული საშუალების მოხმარებისთვის. მათ შორის ყველაზე მეტი შემთხვევა ალკოჰოლური თრობის საფუძვლით არის დაფიქსირებული 18310. საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის ჩადენის და შემთხვევის ადგილის მიტოვებისთვის 1134 შემთხვევა აღრიცხული. ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებისთვის 3504, ქულების ამოწურვისთვის 791, სისხლის სამართლის დანაშაულისათვის გამოტანილი განაჩენის საფუძველით 327, სხვა მიზეზებით, მათ შორის წინა ადმინისტრაციული ჯარიმის გადაუხდელობის გამო 11389. რუსთავში დევნილი ოჯახების განსახლების მიზნით თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საცხოვრებელი კომპლექსი შენდება 4 ახლადაშენებულ კორპუსში, სრულად გარემონტებულ ბინას 800 დევნილი ოჯახი მიიღებს. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მშენებლობა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ღირებულება 80,911,596 ლარია. დიდუბის გამგეობის ანგარიშის მიხედვით 2025 წელს დიდუბის რაიონში გამგეობის მიერ განხორციელებულ პროექტებსა და სამუშაოებზე ადგილობრივი ბიუჯეტიდან 28,639,213 ლარი დაიხარჯა. მთავრობის განკარგულებით საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის 154 თანამშრომელს მთავრობა ხელფასის 50%-ის ოდენობის პრემიას ჩაურიცხავს. დოკუმენტში მითითებულია, რომ 100,000 ლარი მეცნიერებათა აკადემიამ საკუთარი ბიუჯეტიდან უნდა გამოყოს. ასევე მითითებულია, რომ აკადემიის მთლიანი ბიუჯეტიდან 79,000 ლარის დამატებით შრომის ანაზღაურების მიმართულებით გაცემა იქნება შესაძლებელი. სახელმწიფო პროგრამაში ჩართულმა ხილის გადამუშავებელმა 15 საწარმომ 40,000 ტონაზე მეტი არასტანდარტული ვაშლი ჩაიბარა. შედეგად ფერმერებმა 12 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი მიიღეს. სახელმწიფო სუბსიდია 4 მილიონ ლარზე მეტია. პარლამენტის ავტომობილო გზების შესახებ კანონში ცვლილებებს გეგმავს, რომლის მიხედვითაც საერთაშორისო მნიშვნელობის გზებზე გზისპირა ზონის არეალი ფართოვდება. საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ კატარის ავიახაზების საქართველოს ფილიალის მიერ მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ საქართველოს კანონის დარღვევის ფაქტი დაადგინა და ერთი თვის ვადაში მომხმარებლის დარღვეული უფლებების აღდგენა დაევალა. არასტანდარტული ვაშლის რეალიზაციის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამა დასრულდა. პროგრამის შედეგები სამუშაო შეხვედრაზე შეჯამდა. სახელმწიფო პროგრამაში ჩართულმა ხილის გადამუშავებელმა 15 საწარმომ 40,000 ტონაზე მეტი არასტანდარტული ვაშლი ჩაიბარა. შედეგად ფერმერებმა 12 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი მიიღეს. სახელმწიფო სუბსიდია 4 მილიონ ლარზე მეტია. სახელმწიფო სუბსიდია გაიცა პროგრამაში ჩართული ხილის გადამუშავებელი კომპანიებისათვის, რომლებმაც 15 დეკემბრამდე მეხილეობის სფეროში დასაქმებული ფიზიკური პირისგან 1 კილოგრამ არასტანდარტულ ვაშლში არანაკლებ 27 თეთრი გადაიხადეს. სოფლის განვითარების სააგენტო 1 კილოგრამ არასტანდარტულ ვაშლზე 10 თეთრის ოდენობის სუბსიდიას გასცემდა. სტანდარტული ვაშლის მოსავლის რეალიზაციის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამა წელსაც ჩატარდა. აღსანიშნავია, რომ ეს პროგრამა
ყველა მონაწილესთვის არის ბენეფიტური. ცხადია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ ფერმერებისთვის, რომელსაც არასტანდარტული ვაშლის რეალიზაციის პრობლემა უდგებათ. დაახლოებით 40,000 ტონაზე მეტია მიღებული. რა თქმა უნდა, ამ პროგრამამ ხელი შეუწყო ჩვენ ფერმერების არასტანდარტული ვაშლის რეალიზაციას. აძლევა ჩვენ ფერმერებს, ჩვენ მოქალაქეებს мотиваცია, რომ უფრო მეტად იყვნენ ჩართულები სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ჩვენმა კომპანიამ წელს ჩაიბარა დაახლოებით 22,000 ტონა ვაშლი, არასტანდარტული ვაშლი. ამ პერიოდში ფერმერებს არ ჰქონიათ არანაირი პრობლემა, და ორგანიზებული იყო თავიდან ბოლომდე როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ, ასევე შტაბის მიერ და ჩვენ საწარმოების მხრივ ეს პროცესი არ ყოფილა რიგები, არ ყოფილა რამე შეფერხება. აღნიშნული პროდუქციით კეთდება, როგორც იცით, საექსპორტო პროდუქტი, კონცენტრირებული ვაშლის წვენი და მიდის ძირითადად ევროპაში, გერმანიაში და იქ ხდება მისი რეალიზაცია. ნარინჯისფერი რთველი აჭარაში გამოწვევების ფონზე მიმდინარეობს. ფერმერების ნაწილი აღნიშნავს, რომ მოსავალი იმაზე მეტია, ვიდრე გასულ წელს იყო. თუმცა რეალიზაციის მნიშვნელოვანი პრობლემებია. მათივე ინფორმაციით, ძირითად საექსპორტო ბაზრებზე პროდუქციის ექსპორტი შეფერხებული იყო, რის გამოც არსებობს საშიშროება, რომ მოსავლის ნაწილი დაუკრეფავი შეიძლება დარჩეს ან გაფუჭდეს. რა ხდება საექსპორტო მიმართულებით, როგორი არის მოსავალი და რა გამოსავალს ხედავენ ფერმერები? ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი ვნახოთ. აჭარაში ნარინჯისფერი რთველი აქტიურ ფაზაშია. ფერმერების ნაწილი ამბობს, რომ წელსაც მანდარინის რეალიზაცია ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. მათი თქმით, ნაყოფის ხარისხი გასულ წელთან შედარებით გაუმჯობესებულია, თუმცა პროდუქციის რეალიზაციას მაინც ვერ ახერხებენ. რომლის ძირითადი განმაპირობებელი ფაქტორი რუსეთის ბაზარზე არსებული არასტაბილური ვითარებაა, რაც მათ შორის გართულებულ ლოჯისტიკაში გამოიხატება. რეალიზატორების ძალიან ნაკლებობა პრაქტიკულად სოფლებში სურველი მანდარინის შესყიდვის ფიზიკურად არ არის რა. აი ცარიელია სოფლები, ანუ ექსპორტიორები არიან ძალიან ცოტათი, პრაქტიკულად არ არიან. გასულ წლებში მაგალითად ძალიან ბევრ ექსპორტიორს ლარზევე უფუჭდებოდა მანდარინი, იმიტომ რომ რთული მეტეოროლოგიური პირობებია, საცობებია, თოვლი რო არის, ჩაიხერგან, მე არასტაბილური გარემო არის რუსეთში. მივხვდით, იქიდან თანხის ტრანზაქციების გართულებული არის ეს. ძალიან ბევრი ნიუანსია, რომელიც ძალიან ბევრ ექსპორტიორს, რომლებიც ტრადიციულად წლების განმავლობაში 500-დან 1000 ტონამდე ციტრუსის რეალიზაციას ახდენდნენ. წელს საერთოდ შეეშვენ ამ საქმეს. მანდარინის რეალიზაციის პრობლემა, რომ მიმდინარე წლის რთველზე ფერმერებისთვის გამოწვევა იყო, ამას ამბობს ჩვენთან ინტერვიუში აჭარა ტრეიდინგ გრუპის დამფუძნებელიც. მისი თქმით, პროცესების გადალაგება მოხერხდა და შესაბამისად საექსპორტოდ ჩასაბარებელი მანდარინი ახალ წლებამდე დაბინავდება. კითხვაზე თუ რატომ ვერ ხერხდება ბაზრების დივერსიფიცირება, რაც ყოველწლიურად ფერმერებს გამოწვევების წინაშე აყენებს, ექსპორტიორები ასე გვპასუხობენ. თვითონ ასე თქვა ტრეიდერები არ არიან მზად, რომ თვითონ გაარკვიონ ეს მდგომარეობები იგივე სხვა ბაზრებთან მიმართებაში. უზბეკეთის ბაზარი საინტერესოა, თუმცა ვერ ვხედავ იგივე ტრეიდერების მხრიდან ჯერჯერობით ვერ ვხედავ გამოხატულ ინტერესს, როგორსაც ვისურვებენ. იგივე რა თქმა უნდა ყოველთვის მივუტვით ესე ვთქვათ ევროპული ბაზრისკენ, მაგრამ რიგი პრობლემები რო არის ვიცით და აქ ესე იულად როგორც დაუშვათ იგივე აზიურ ბაზრებზე შევძლებთ, ისე იულად ვერ შევძლებთ. ბელორუსია, ყაზახსტანი, მაგრამ დიდი ნაწილი უმეტესად რუსულ ბაზრობაზე. გაგზნობელი, რასაც ქვია, რომ ვიგზნოთ, მაგეთი პრობლემა არ გქონია. 1400 ტონამდე მანდარინი მივიღეთ, ძირითადად ახალშენის პავილიონმა, ჩვენ ნაწილად, სადღაც მიახლოებით 200 ტონამდე გვაქვს წვენებში ჩაბარებული. დანარჩენი არის ექსპორტზე გასული. აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში ჩვენი კითხვის პასუხად ამბობენ, რომ ნარინჯისფერი რთველი რეგიონში შეუფერხებლად მიმდინარეობს. მათი თქმით, მიმდინარე წლის 16 დეკემბრისთვის უკვე ექსპორტირებულია 17,000 ტონამდე მანდარინი. გასული წლის 25 დეკემბრის მონაცემებით კი ექსპორტირებული იყო 28,000 ტონამდე მანდარინი. აჭარაში ციტრუსის სეზონი შეუფერხებლად მიმდინარეობს. დღეს მდგომარეობით უკვე ექსპორტირებულია 17,210 ტონამდე სტანდარტული მანდარინი, რომლის ჯამური ღირებულება $10 მილიონ-მდეა. გადამუშავდა 10,400 ტონამდე არასტანდარტული მანდარინი, რისთვისაც $3,600,000 ლარზე მეტი სუბსიდია გაიცა. რაც შეეხება სტანდარტული მანდარინის ფასებს, ბიზნესის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მიმდინარე წელს საექსპორტო ფასები მანდარინზე დამაკმაყოფილებელი არ იყო, რამაც გარკვეულწილად ასევე შეაფერხა პროცესები. ადგილობრივ ბაზარზე მომუშავე კომპანიების ნაწილი თვლის, რომ სავარაუდოდ ფერმერებს რეალიზაციის პრობლემებიდან გამომდინარე ფასების შემცირება მოუწევთ.
შესასყიდი ფასი ფერმენტზე გადასახდელი ფასი დაახლოებით ლარი და 10 წუთის ფარგლებში უნდა ყოფილიყო კილოგრამის, მაგრამ ეხლა საერთოდ ამაზე მსჯელობაც კი არ არის. ეხლა გამყიდველი არის, მყიდველი არ არის. ეხლა ფერმერთან რომ მივიდეს მსურველი, ხო ფერმერებს ად არის ხო დაახლოებით 70-94,000 გაყიდის მანდარინს რა, რომელიც შესაძლებელია თვითღირებულება არის. 90 თეთრი ლარი თუ აი ძალიან კარგი პროდუქცია აქვს, არის მასეთი ადამიანებიც, ლარი და 10, ლარი და 20. პრობლემები იყო ფასებთან დაკავშირებით, იყო გარკვეული ჩაგდება, იმიტომ რომ კონკურენციაში ვიმყოფებით, თურქული პროდუქცია მან ძალიან ბევრი იყო, ფასი არ გვიწყობდა ხელს, მაგრამ საერთო ჯამში ჩვენ მაინც ჩვენი გავაკეთეთ, ავამოძრავეთ და გავიტანეთ, ასე ვთქვათ, თავი და რა ვიცი, ახალშენის მასშტაბით ხელვაჩავრის რაიონში მანდარინი არ დარჩენილა. მიმდინარე წელს სახელმწიფო 60-დან 75,000 ტონამდე ციტრუსის მოსავალს ელოდება. აჭარის მთავრობის ინფორმაციით საექსპორტო მანდარინს 20-ზე მეტი საწარმო იბარებს. არასტანდარტული მანდარინის შეუფერხებლად რეალიზაციისთვის კი 35 თეთრიანი სუბსიდია დაწესებული. დამატებით 5 თეთრს კი გადამუშავებელი საწარმო იხდის, რაც საერთო ჯამში ფერმერებისთვის 40 თეთრიან ფასს განსაზღვრავს. სარეიტინგო სააგენტო ფიჩმა საქართველოს რკინიგზის საკრედიტო რეიტინგი უცვლელად BB- დონეზე დაადასტურა. უცვლელია რეიტინგის პროგნოზი სტაბილური. ფიჩმა საქართველოს რკინიგზის საკრედიტო რეიტინგი 2024 წლის დეკემბერში პოზიტიურიდან სტაბილურამდე შეამცირა და ამ დრომდე სწორედ ამ მოლოდინს ინარჩუნებს. ფიჩი მიუთითებს, რომ საქართველოს რკინიგზის ვალდებულებებს შორის უმთავრესი არის $500 მილიონი ოდენობის ევროობლიგაცია, რომელიც 2028 წელს უნდა დაიფაროს. კომპანიის ვალდებულებების მნიშვნელოვანი ნაწილს წარმოადგენს ის და მას რეფინანსირების და სავალუტო რისკების წინაშე აყენებს. თუმცა, საქართველოს რკინიგზის შემოსავლების სტრუქტურა, რომელიც ძირითადად დოლარსა და შვეიცარიულ ფრანკში გამოიხატება, ამ რისკებს ბუნებრივად აასხოს. ფიჩი ასევე აღნიშნავს, რომ საქართველოს რკინიგზის ოპერაციული ეფექტიანობა დამოკიდებული არის გარე ეკონომიკურ ფაქტორებზე და პერსონალის ხარჯებზე, რომლებიც საოპერაციო ხარჯების თითქმის ნახევარს შეადგენს. იმის მიუხედავად, რომ კომპანია გეგმავს ოპერაციების გატარების ოპტიმიზაცია, სტრუქტურული გამოწვევები კვლავ რჩება. წელს კომპანიის მოლოდინია, რომ დასტაბილურდება მისი ფინანსური EBITDA მაჩვენებელი და ის $208 მილიონ მიაღწევს. 2024-ში $205 მილიონ მაჩვენებელი ჰქონდა. რუსთავში დევნილი ოჯახების განსახლების მიზნით თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საცხოვრებელი კომპლექსი შენდება. 4 ახლად აშენებულ კორპუსში სრულად გარემონტებულ ბინას 800 დევნილი ოჯახი მიიღებს. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მშენებლობა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ღირებულება $4,971,596 უცხოების ინფორმაციით, დევნილთა სააგენტომ რუსთავში საცხოვრებელ კომპლექსში განსახლების მსურველი დევნილი ოჯახების მიერ შევსებული განაცხადების შეფასების პროცესი დაიწყო. თითოეულ ოჯახს კანონმდებლობის შესაბამისად მათ მიერ წარდგენილი დოკუმენტაციის საფუძველზე წინასწარ მიენიჭება ქულა. რუსთავში იძულებით გადაადგილებული 800 ოჯახის განსახლება მომდევნო წელს იგეგმება. წელს სრულად გარემონტებული ბინები ჯამში 1614 დევნილ ოჯახს გადაეცა და მათ შორის 662 ოჯახია. თბილისში ცოტა ხნის წინ განსახლდა. ამ ეტაპზე რუსთავის პარალელურად საცხოვრებელი კომპლექსები 3 ქალაქში, მათ შორის თბილისში, ზუგდიდში და ბორჯომში შენდება. 2025 წელს დიდუბის რაიონში გამგეობის მიერ განხორციელებულ პროექტებსა და სამუშაოებზე ადგილობრივი ბიუჯეტიდან $22,619,213 დაიხარჯა. დიდუბის რაიონის გამგეობის ანგარიშის მიხედვით საგზაო ინფრასტრუქტურაზე 48 მისამართზე სულ 26,926 კვადრატული მეტრის ფართობზე მოწესრიგდა და სანიაღვრე სისტემა 15 მისამართზე მოეწყო. თბილისის მერიის ინფორმაციით, გამგეობამ სრული რეაბილიტაცია ჩაუტარა 28 მოსასვენებელ სივრცეს, ხოლო დაზიანებული ინვენტარი 128 სკვერში სრულად განახლდა 19 სპორტული მოედანი. მუნიციპალიტეტის ანგარიში მითითებულია, რომ ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების მიმართულებით 22,078 მოქალაქის განაცხადი დაკმაყოფილდა, მათ შორის 2,699 მოქალაქეს ოპერაციისა და მკურნალობის ხარჯები დაუფინანსდა. კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ კატარის ავიახაზების საქართველოს ფილიალის მიერ მომხმარებლის უფლებების დარღვევის ფაქტი დაადგინა. სააგენტოს გადაწყვეტილებით მოვაჭრეს დაევალა ერთი თვის ვადაში მომხმარებლის დარღვეული უფლება აღადგინოს. საქმე ეხება დაზიანებულ ჩამოტანს. თუმცა კომპანიისგან რეაგირებაზე უარი მიიღო მოქალაქემ. მომხმარებელმა კომპანიას მიმართა დადგენილი წესების მიხედვით 7 დღიან ვადაში. ოფიციალური ვებგვერდის მეშვეობით, თუმცა კომპანიის უარი დაეფუძნა იმ მიზეზს, რომ განაცხადი შევსებული არ იყო
აეროპორტის ტერიტორიაზე. განსახილველ შემთხვევაში მომხმარებელი მოვაჭრის მიერ საჯაროდ გავრცელებულ ინფორმაციას დაეყრდნო, რომლის მიხედვითაც ვარგის დაზიანების შემთხვევაში განაცხადის წარდგენა შესაძლებელი არის ვარგის მიღებიდან 7 დღეში. ეს პირობა არის მომსახურების ხელშეკრულების არსებითი კომპონენტი, რადგან ის განსაზღვრავს მომხმარებლის უფლებას. მოითხოვოს მომსახურების შეუსრულებლობის ნაკლოვანი შესრულების შემთხვევაში შესაბამისი რეაგირება. ვარგის დაზიანების შეფასება და ზიანის ანაზღაურება აღნიშნული არის მარეგულირებლის მხრიდან განცხადებაში და მითითებული არის, რომ ის ეფუძნება საერთაშორისო მოქმედ წესებს და ასეთ შემთხვევაში დამატებით ბარიერებს არ სცნობენ. სააგენტოში მიაჩნიათ, რომ ავიაკომპანიის უარი არის მომსახურების ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობების შეუსრულებლობა. ბრიტანულმა გამოცემამ ინდეპენდენტმა საქართველოს 2026 წლის საუკეთესო ტურისტულ ადგილებს შორის დაასახელა. სიაში საქართველოს მალიორკას, შეერთებული შტატების, სამხრეთ კორეის და სხვა პოპულარული მიმართულებების გვერდით არის. EasyJet-მა წელს ლონდონიდან თბილისის მიმართულებით ფრენები დაიწყო. აღმოსავლეთ ევროპის ეს ქვეყანა სულ უფრო მეტ მოგზაურს იზიდავს. ამას დაემატება ახალი ავიარეისები, რომელიც 2026 წლიდან უნდა დაიწყოს საქართველოს მიმართულებით, ნათქვამი არის სტატიაში, სადაც აღწერილი არის თბილისი, საუბარი არის UNESCO-ს კულტურული მემკვიდრეობის სიაში შესულ გელათზე, ქართულ სამზარეულოზე და 8000-ლოვან ღვინის ინდუსტრიაზე. Silknet-მა დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის 2025 წლის საქმიანობის ანგარიში წარადგინა და ტრადიციული ღონისძიება საღამოს სასტუმრო რადისონში შედგა. მასში მონაწილეობდნენ საჯარო და კერძო პირები, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, სამხედრო ატაშეები, ფონდის ბენეფიციარები და მოწვეული სტუმრები. რიკა მეგუთმიშვილი დაესწრო ამ ღონისძიებას და მასთან დაკავშირებით უფრო სულად სიუჟეტში ვიყვებით. თავისუფალი, დამოუკიდებელი და ერთიანი საქართველოსთვის ბრძოლის ველიდან შინ დაბრუნებული მეომრებისთვის ომი იშვიათად მთავრდება ოფიციალური თარიღით. გადარჩენა ხშირად ახალი უხილავი ბრძოლის დასაწყისია, რომელიც სულ სხვა ფრონტზე ყოველდღიურ ცხოვრებასთან დაბრუნების მცდელობაში გრძელდება. ომი მხოლოდ მიწაზე არ ავლებს საზღვრებს, ის ადამიანის ცხოვრებასაც ორ ნაწილად ყოფს, ომამდე და ომის შემდეგ. სწორედ ამ შემდგომი ცხოვრების ღირსეულად გაგრძელების სურვილმა და ქვეყნის ერთიანობისთვის თავგანწირული გმირებისადმი პასუხისმგებლობამ განაპირობა Silknet-ის ინიციატივა. 2018 წელს კომპანიამ დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი დააფუძნა და ვეტერანებისთვის ღირსეული ცხოვრების უზრუნველყოფა მთავარ მისიად განსაზღვრა. ყინულმჭრელმა შეძლო ისიც, რომ ამ ღირებულ საქმეში სახელმწიფო, სამოქალაქო და ბიზნეს საზოგადოება გააერთიანა. 2025 წელი ამ დიდი ერთობისა და სოლიდარობის საუკეთესო მაგალითად იქცა, როცა ფონდი 160 ბენეფიციარს დაეხმარა. წლის განმავლობაში ღონისძიებამდე მობილიზებული 835,000 ლარი არ არის მხოლოდ სტატისტიკა. ეს არის გადარჩენილი სიცოცხლეები, შემსუბუქებული ტკივილი და დაბრუნებული იმედი იმ გმირებისთვის, რომლებმაც ჩვენი თავისუფლებისთვის ყველაზე ძვირფასი ჩანმრთელობა გასწირეს. შევიკრიბეთ იმისათვის, რომ გამოვხატოთ ჩვენი პატივისცემა, ჩვენი სიყვარული ამ ჩვენი მებრძოლების მიმართ და ჩვენი მადლიერება და ასევე მოულოცეთ რამდენი შობა ახალი წელი, ეს არის ტრადიციულად ჩვენ ყოველ წელს ვაკეთებთ. წარმატებული ეს წელიც, საკმაოდ დიდი თანხები შეგროვდა, ეხლაც მიმდინარეობს ესე ვთქვათ fundraising-ი, ანუ ეს თანხების შეკრება და ესე გაგრძელდება ესა და სანამ იქნება Silknet-ი, ეს ყოველთვის იქნება, ეს ფონდი იარსებებს და ჩვენ ამით ვამაყობთ, რომ ჩვენ ვართ ამ ფონდის ნაწილი. Silknet-ის მიერ დაფუძნებულ დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდში წლის განმავლობაში აკუმულირებული თანხა ყველაზე მთავარს სიცოცხლის ხარისხს მოხმარდა. ჩატარდა ურთულესი ოპერაციები, დაფინანსდა საზღვარგარეთ მკურნალობა და საჭირო მედიკამენტები. ფონდმა იზრუნა იმაზეც, რომ ეტლით მოსარგებლე ვეტერანებისთვის საკუთარი სახლი დაბრკოლებად არ ქცეულიყო და საცხოვრებელი გარემოს ადაპტაციით მათ დამოუკიდებლობა დაუბრუნა. წელს მხოლოდ ჩვენი ფონდის მხრიდან 840,000 დაიხარჯა და ეს უნდა წარმოვიდგინოთ, რომ აქედან თითქმის 50% მეორე მხარეც არის, ანუ თავდაცვის სამინისტრო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ ფონდს შემდეგ უკვე დავუმატეთ არასრულწლოვან ბავშვთა დახმარება
მეუღლეების, ვეტერანებისა და სამხედროების მეუღლეთა დახმარება არა მხოლოდ სამედიცინო მიმართულებით, არამედ თავის საქმიანობის მიმართულებითაც, ვისაც თქვათ, გადამზადება უნდა საქმიანობის თვალსაზრისით, ბიზნესის დაწყებას თუ აპირებენ. ჭრილობა ხომ მხოლოდ მეომარს არ აქვს, მას მთელი ოჯახი ატარებს, ამიტომ ფონდის ფილოსოფიას ცდება ინდივიდუალურ დახმარებას. ის ასევე მოიცავს ვეტერანების მეუღლეებისა და შვილების მხარდაჭერას მათი განათლების, პროფესიული გადამზადებისა და ჯანმრთელობის დაფინანსებით. ამ მხრივ განსაკუთრებით ხაზგასასმელია დავით ბეჟუაშვილის განათლების ფონდთან დაწყებული პარტნიორობა, რომელიც ოფიციალურად დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის წლის შემაჯამებელ ღონისძიებაზე გაფორმდა. თანამშრომლობის ფარგლებში დავით ბეჟუაშვილის განათლების ფონდის მიერ დაარსებული ლიდერობის აკადემია საბადო თანამედროვე განათლებაზე ხელმისაწვდომობით ქართველი გმირების შვილებს ლიდერებად ჩამოყალიბებაში დაეხმარება. ძალიან კარგი ინიციატივაა დავით ბეჟუაშვილის, მათ დაარსეს ძალიან კარგი სკოლა და აი ამ ბავშვები ჩვენი დაჭრილ მეომართა შვილები, მაგათთვის იქნება ეს სწავლა უფასო. და მე თვითონ ვიყავი შესანიშნავი სკოლა და ეს მართლა კარგი საჩუქარია და მადლობა მათ. ასევე ბევრი ბიზნესმენი გვემატება, რა თქმა უნდა ჯობია რომ კიდევ უფრო მეტი იყოს და იმედი გვაქვს რომ ეს გაიზრდება კიდევ. გმირების ბრძოლის უნარიანობა ხომ ყველაზე უკეთ სპორტში ვლინდება. სწორედ ამიტომ დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი ბრიტანულ Invictus Game Foundation-თან პარტნიორობით ვეტერანების ფიზიკურ რეაბილიტაციას და სპორტული აქტივობებისთვის საჭირო ინვენტარის შეძენას უზრუნველყოფს. შედეგად დაჭრილ დაშავებული სამხედროები აქტიურად არიან ჩართული სხვადასხვა პარასპორტულ სახეობაში და საერთაშორისო ასპარესზე გამართულ ძლიერთა თამაშებშიც წარმატებით მონაწილეობენ. სპორტული მიმართულების მიღმა ფონდი ბრიტანეთის საელჩოს მხარდაჭერით სოციალურ საგანმანათლებლო პროექტებსაც ახორციელებს, რის ფარგლებშიც უკვე მეოთხე წელია ბენეფიციართა არასრულწლოვან შვილებს ინგლისური ენის შემსწავლელი კურსები ფინანსდებათ. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდმა უკვე მესამე წელია აფინანსებს ჩემი მეუღლის და შვილის ინგლისური ენის შესწავლის კურსებს, რაზეც დიდ მადლობას ვუხდი. ფონდთან ერთად მე ვიცი რომ არიან კიდე სხვა დონორები, ვინც ღებულობენ ამაში მონაწილეობას და ყველას მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ამ ღირსეულ საქმიანობას. ეს მიდგომა გულისხმობს ჩვენი დაჭრილი დაშავებული სამხედროების მხარდაჭერას მედიკამენტებით, ოპერაციებით, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ, საჭიროებიდან გამომდინარე, ასევე რეაბილიტაციას, ესეც განსაზღვრულია, თუ საჭიროება მოითხოვს საზღვარგარეთ, თუ არა და მარო მაყაშვილის სახელობის სარეაბილიტაციო ცენტრში. ჩვენ ყველა დაჭრილი დაშავებული სამხედროები, აი გულითადად მადლობელი და მადლიერები ვართ აღნიშნული ფონდის, რომლებიც ძალიან ბევრ რამეს აკეთებს ჩვენთვის, ჩვენი ოჯახებისთვის. ჩემთვის დიდი პატივია ამ უაღრესად მნიშვნელოვან საღამოს აქ ყოფნა. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი მართლაც გამორჩეული ორგანიზაციაა. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსა და თბილისის სამხედრო ატაშეთა ასოციაციისთვის საამაყოა ამ საქმის მხარდაჭერა და მასში მონაწილეობა, რასაც ჩვენ მიერ ორგანიზებული საქველმოქმედო გარბენიც ადასტურებს. თუმცა დღეს ყველაზე ღირებული ქართველ დაჭრილ მებრძოლებთან ერთად ყოფნაა. ჩვენ პატივს მივაგებთ იმ გმირების ხსოვნას, ვინც სიცოცხლე გაწირა. ასევე პატივისცემას გამოვხატავთ მათი ოჯახების, მათთვის საყვარელი ადამიანებისა და თავად საქართველოს მიმართ. დაარსებიდან დღემდე დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდმა ვეტერანებისა და სამხედრო მოსამსახურეებისთვის 5 მილიონ ლარამდე დახმარება გასწია, საიდანაც უდიდესი წილი სილქნეტის დონაციაა. თუმცა, როგორც ამბობენ, მთავარი შედეგი ციფრებში არ იზომება. ის ასობით გმირისთვის დაბრუნებულ რწმენასა და იმ ღირსეულ ცხოვრებაშია, სადაც უხილავი ჭრილობებით სიკურნება და ომი რეალურად სრულდება. რუსული კომერსანტის ინფორმაციით ზემოლარსის საკონტროლო გამშვებ პუნქტზე ჩრდილოეთ ოსეთის მხრიდან რიგში დაახლოებით 2500 მძიმე სატვირთო ავტომობილი დაგროვდა. აქედან ელექტრონულ რიგში 2200 ავტომობილია რეგისტრირებული. საერთაშორისო ენერგეტიკულ ბირჟაზე ნავთობის ფასები მკვეთრად მცირდება და ერთკვირიან პერიოდში კორექცია 4%-იანია. ბრენტის ღირებულება $60-მდეა, WTI-ის ფასი $56 მიდამოებშია და რუსული ურალსი $51 ფასობს. ევროკავშირმა რუსეთის მიმართ სანქციები გააფართოვა და დამატებით სანქციები დაუწესა 12 ადამიანსა და იურიდიულ პირს.
ილონ მასკის ქონების შეფასებამ $600 მილიარდ გადააჭარბა. ამ უცვლობით მსოფლიოში პირველი ადამიანი გახდა, რომელმაც ამ ნიშნულს მიაღწია. შეერთებული შტატების ხაზინის დეპარტამენტის უცხოური აქტივების კონტროლის ოფისმა რუსული ნავთობკომპანია ლუკოილის უცხოური აქტივების შესყიდვაზე ამერიკულ ბანკ XTELUS პარტნერსის წინადადება უარყო და მასზე ლიცენზიას არ გასცემს. Reuters-ის ინფორმაციით სწორედ XTELUS პარტნერსი იყო, რომლისკენაც ლუკოილი ათეულ სხვა პრეტენდენტს შორის იხრებოდა, რადგან ამერიკულმა ბანკმა კომპანიას უნაღდო ტრანზაქცია შესთავაზა. ლუკოილში ამერიკელი ინვესტორების კუთვნილი ფასიანი ქაღალდები რუსული კომპანიის საერთაშორისო აქტივებზე უნდა გაცვლილიყო. ლუკოილისთვის ეს ხელსაყრელი განსაკუთრებით იმიტომ იყო, რომ უნაღდო აქტივების გაცვლით თავის აქციებს იბრუნებდა. მაშინ, როცა უცხოური განყოფილების გაყიდვის შემთხვევაში მიღებული შემოსავალი სანქციების მოხსნამდე გაეყინება. დონალდ ტრამპმა ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის წინააღმდეგ დავა ოფიციალურად დაიწყო. სარჩელის მიხედვით პრეზიდენტი ჯამურად $10 მილიარდი კომპენსაციას ითხოვს. საქმე ეხება არხის მიერ მომზადებული დოკუმენტური ფილმის 2 ეპიზოდს, რომლებზეც ტრამპი ცალკეულად $5 მილიარდ ითხოვს. საუბარი არის 2021 წლის 6 იანვრის შესახებ შექმნილ ჟურნალისტურ გამოძიებაზე, რომელშიც მხარდამჭერების მიმართ ტრამპის მიმართვა მკაფიოდ არის დამონტაჟებული. კონკრეტულად ფრაზები კაპიტალიუმისკენ წასვლა და უნდა იბრძოლო თავდაუზოგავად ერთ წინადადებად არის წარმოჩენილი. ეს მაშინ, როცა ეს აცდენა ამ ფრაზებს შორის დაახლოებით 50 წუთიანია. ტრამპის მტკიცებით ბრიტანეთის საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მისი განცხადება განზრახ დაამახინჯა. ის როგორც ძალადობის ორგანიზატორი ისე წარმოაჩინა, რაც პრეზიდენტის შეფასებით მიზნად მისი რეპუტაციის დაზიანებას ისახავდა. შეერთებული შტატების პირველმა პირმა სარჩელი ფლორიდის შტატში მაიამის სასამართლოში შეიტანა. ტრამპს მიაჩნია, რომ მის წინააღმდეგ ცილის წამების და სავაჭრო პრაქტიკის შესახებ კანონი დაირღვა. BBC-მ დონალდ ტრამპს ფილმის დამონტაჟებისათვის ბოდიში ოფიციალურად მოუხადა. თანამდებობები დატოვეს აღმასრულებელი გუნდის ხელმძღვანელებმა, მათ შორის საინფორმაციო სამსახურის უფროსმა. მაუწყებელმა ახსნა, რომ გამოქვეყნებული დოკუმენტური ფილმი უხეშად იყო დამონტაჟებული, თუმცა განმარტა, რომ ეს განზრახ არ მომხდარა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დიდ ბრიტანეთთან დადებული ის შეთანხმება შეაჩერა, რომელიც მიზნად ტექნოლოგიურ სფეროში პარტნიორობის გაღრმავებას ისახავდა. ხელშეკრულებას ხელი 3 თვის წინ მოეწერა, სექტემბერში მიზნად ხელოვნური ინტელექტის, კვანტური გამოთვლების და სამოქალაქო ბირთვული ენერგეტიკის სექტორში თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადაყვანას მოიცავდა. ის, როგორც Financial Times იწერს, გადაწყვეტილება თეთრ სახლში გასულ კვირას მიიღეს ამ საკითხზე, მას შემდეგ, რაც განცდა, რომ დიდი ბრიტანეთის სავაჭრო კანონმდებლობის შემსუბუქებისაგან და ამერიკის მოთხოვნების გათვალისწინებისაგან თავს იკავებდა. აქვე განსამარტი არის კიდევ ერთი დეტალი, რომ საქმე არ ეხება ტექნოლოგიურ სექტორს და საუბარი არის იმ რეგულაციაზე, რომლებიც ამერიკული საკვები თუ ინდუსტრიული პროდუქციის ბრიტანეთში შესვლის პრობლემას ქმნის. ანალიტიკოსების შეფასებით, ტექნოლოგიური კეთილდღეობის შეთანხმების შეჩერება ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობაზე გავლენას მოკლევადიან პერიოდში არ იქონიებს და ის მეტწილად პოლიტიკური ზეწოლის ინსტრუმენტი იქნება. თუმცა თუ დიდი ბრიტანეთის საპასუხო ზომებს არ მიიღებს, პარტნიორობის გაღრმავების კუთხით დაანონსებულ პროექტებს შესაძლოა საფრთხე დაემუქროს. ეს კი დააზიანებს როგორც შტატების, ისე დიდი ბრიტანეთის ინტერესებს ტექნოლოგიურ სექტორში. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch Ratings-მა სადაზღვეო გიგანტ Humana-ს საკრედიტო რეიტინგი შეუმცირა. გადაწყვეტილების შემდეგ Fitch-მა Humana-ს სადაზღვეო შვილობილი კომპანიების ფინანსური სიძლიერის რეიტინგი A-დან A--მინუსამდე, ხოლო კომპანიის გრძელვადიანი დეფოლტის რეიტინგი BBB+-დან BBB-მამდე ჩამოაქვეითა. სააგენტოს ანალიტიკოსების განმარტებით რეიტინგის შემცირების მთავარი მიზეზი მოგების მარჟის მკვეთრი შემცირებაა. Fitch-ი შიშობს, რომ Humana-ს EBITDA მარჟა ვერ დაუბრუნდება იმ დონეს, რომელზეც ის წლების განმავლობაში იყო. Fitch-მა ასევე აღნიშნა, რომ Humana-ს ვალი EBITDA-სთან მიმართებით დაახლოებით 3,6-ჯერ დიდია. ეს საგრძნობლად აღემატება სააგენტოს მიერ დადგენილ ზღვარს. Fitch-ი ვარაუდობს, რომ 2026 წელს მოსალოდნელი წნეხი ამ მაჩვენებელს მოსალოდნელზე მაღლა აწევს. მიუხედავად რეიტინგის შემცირებისა, Fitch-ი ხაზს უსვამს, რომ Humana ინარჩუნებს ადეკვატურ კაპიტალიზაციას და აქვს საკმაოდ ძლიერი კონკურენტული პოზიცია სადაზღვეო ბაზარზე. Humana-ს კაპიტალიზაცია $33 მილიარდამდეა და ის პიკურ მაჩვენებელთან შედარებით მისი აქციების შეფასება განახევრებულია.
ამერიკელი ბიზნესმენის ილონ მასკის ქონების შეფასებამ $600 მილიარდ გადააჭერბა. ამ მოცემულობით ის მსოფლიოში პირველი ადამიანი გახდა, რომელმაც ასეთ ნიშნულს მიაღწია. გამოცემა Forbes-ი წერს, რომ მასკის ქონების მკვეთრი ზრდა მისი კომპანიის SpaceX-ის შეფასების $800 მილიარდამდე ზრდამ განაპირობა. მასკი კოსმოსური სფეროს ამერიკული გიგანტის აქციების 42%-იან წილს ფლობს. შესაბამისად, მხოლოდ SpaceX-ში მისი ამჟამინდელი წილი $326 მილიარდი განისაზღვრება. კომპანიის შეფასება ჯერ აგვისტოში $400 მილიარდი მიდამოებში იყო. ზრდა კი არა მარტო წარმატებულმა სარაკეტო გამოცდებმა, არამედ საფონდო ბირჟაზე გამოჩენის ანონსმა განაპირობა. არის მოლოდინი, რომ ბირჟაზე დალისტვის შემდეგ SpaceX-ის შეფასება $1.5 ტრილიონამდე გაიზრდება, რაც მომავალი წლის ბოლოსთვის მასკს ტრილიონერ ბიზნესმენად აქცევს. Walt Disney კომპანია და სტარტაპი OpenAI თანამშრომლობას იწყებენ, რომლის ფარგლებში ChatGPT და Sora სრულ წვდომას მიიღებენ Disney-ის არქივთან და ინტელექტუალურ საკუთრებასთან, რაც ათასობით ცნობილ პერსონაჟს ფრენჩაიზ და წარმოსახვით სამყაროს მოიცავს. ამ ინფორმაციის და ინტელექტუალური საკუთრების დახმარებით Sora გაცილებით უფრო ზუსტად შეძლებს Disney-ის გმირებზე დაფუძნებული კადრების გენერირებას, რომელსაც როგორც მომხმარებლები, ასევე თავად Disney გამოიყენებს ახალი ფილმების და ანიმაციების შექმნისთვის. ამ ინტელექტუალური საგანძურის სანაცვლოდ OpenAI-ს თავისი $1 მილიარდ წილის გაცემა და მომავალში წინასწარ განსაზღვრული ფასით დამატებითი წილის გაყიდვაზე დათანხმება მოუწია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ Disney ამ გარიგებით, როგორც OpenAI-ის ინვესტორი გახდა, ასევე მისი ერთ-ერთი მთავარი კომერციული მომხმარებელი. ინვესტორები ამ გარიგებას პოზიტიურად აფასებენ და ფიქრობენ, რომ ეს შეთანხმება ორივე მხარეს ზრდა განვითარების საშუალებას მისცემს. General Motors და ტექ კომპანია Apple შორის ახალი გარიგება შედგა. გავრცელებული ინფორმაციით, შეთანხმების ფარგლებში კომპანიის მუსიკალური აპლიკაცია Apple Music-ი General Motors-ის ყველა ავტომობილში ჩაშენდება. ჰოლდინგის საკუთრებაში არის ისეთი ცნობილი საავტომობილო ბრენდები, როგორც არის მაგალითად Chevrolet, GMC, Cadillac-ი, Buick-ი და აღსანიშნავი არის, რომ General Motors ავტომობილების პროგრამული შესაძლებლობების განვითარებას აქტიურად ცდილობს ბოლო თვეებში და სხვადასხვა პარტნიორობებს აფორმებს, რომლებიც მის პროდუქტებს მომხმარებლებისათვის უფრო მიმზიდველს გახდის. Apple Music-ის აპლიკაცია მომავალი წლიდან გამოშვებულ ყველა ავტომობილში ჩაშენდება და ტრანსპორტის მფლობელებს Bluetooth-ით თუ ეგრეთ წოდებული mirroring-ის გზით ტელეფონში ჩამოწერილი აპლიკაციის მანქანასთან მიერთება აღარ დასჭირდება. ეს იყო საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება ამ დროისათვის. წინ საქმიანი საღამო გეოლდებათ, რომელსაც გიორგი თოლოდავა და ბექა ბაციკაძე გაუძღვებიან. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით BMG TV-ს ეთერში საღამო 7 საათზე დროებით.